Săgalun șiudă bisesaris curierii cu sâdze a xalambeb stâmta Gazașului gagasnum. Ertit genetos Vilnius summit am de alianțis lidere bism tavari să sau brotema ikneba Ucraina de Suedeti. Summit am de ertit gitadre Ucrainis pirolma diplomat maganas xadarom NATO-s ken Kievis gzașe mokldeba. Kulebam Twitter ze dațara rom intensivuri molaparakebebis shemdeg mokavshirebma miaghces konsensus rom alianși misaghebat Ucrainas agar dașcherdeba gazavrianebis samokmedo gegma anu mapi. Stored es saketxi iqo medis interesi sagani Jens Stoltenbergis da maspinzeli ქვეყნის პრეზიდენტის ერთობლივ პრეს კონფერენციაზე. Კითხვები ეხებოდა იმასაც, თუ რა პერსპექტივა აქვს შვედეთს. ალიანსის გემდივანმა არ გამორიცხა ვილნიუსში შვედეთის წევრობაზე დადებითი გადაწყვეტილება მიიღონ. აღსანიშნავია, რომ სამხრივი შეხვედრა ნატოს, თურქეთის და შვედეთის ლიდერების მონაწილეობით სწორედ ამ წუთებში უნდა დაიწყოს. Tamar Nuțubidze გვერდება ლიეტოვიდან პირდაპირ ეთერში. Tamar, დავიწყოთ უკრაინის საკითხით. Რა ითქვა სამიტამ და ერთი დღით ადრე და კონკრეტდა თუ არა რა ჩაიწერება კომუნიკეში უკრაინასთან მიმართებით? Როგორც უკვე თქვი, თამთა სწორედ უკრაინის პირველი დიპლომატის დმიტრო კულებას ტვიტერზე დაწერილი განცხადება იყო ყველაზე უფრო საინტერესო და აქტუალური თემა ნატოს გენდივნის იენს სტოლტენბერგის და გიტანას ნაუსედას ლიეტოვის პრეზიდენტის ერთობლივ ბრიფინგზე. იენს სტოლტენბერგი ადასტურებს, რომ მეპის სამოქმედო გეგმის საკითხი მოლაპარაკებების მაგიდაზეა და ასევე ამბობს იმას, რომ ჯერჯერობით ნატოს წევრი ქვეყნები საბოლოო კონსულტაციებს გადიან ყველა თემასთან დაკავშირებით და საბოლოო კომუნიკეში ვნახავთ რა ფორმულირება ექნება ამ საკითხს. Მან ასევე განაცხადა, რომ უკრაინისთვის გადაწყვეტილება სამ საკითხზე იქნება მიღებული. Პირველი ეს არის მრავალწლიანი პროგრამა ქვეყნის დასახმარებლად, მეორე ეს არის შექმნა ახალი ფორმატის, პოლიტიკური ფორმატის უკრაინა ნატოს საბჭოს და მესამე სწორედ კონკრეტულად საკითხი, როგორც მან თქვა, იქნება მეპის შესახებ. Რა შეეხება მიმღები მასპინძელი ქვეყნის პრეზიდენტს, გიტანა ნაუსედასი ამბობს, რომ მეპის ჩახსნა უკრაინისთვის ეს იქნებოდა პოზიტიური გზავნილი, რაც იქნება უკვე არა თეორიული საკითხი უკრაინის ნატოში გაწევრიანების, არამედ პრაქტიკული ნაბიჯი. Მან ასევე თქვა, რომ ამ ომში უკრაინის გამარჯვება მოუტანს ევროპის კონტინენტს მშვიდობას და სტაბილურობას და აღნიშნა, რომ ახლა მოლაპარაკებების და მსჯელობების დრო არ არის, ახლა გადაწყვეტილებების დროა. Ის ფაქტი, რომ ჩვენ ვიკრიბებით აგრესორის მეზობლად, აგზავნის ძლიერ სიგნალს ჩვენი ერთიანობისა და გადაწყვეტილების შესახებ. Სამიტის დღის წესრიგის ერთ-ერთი მთავარი თემა უკრაინა. Ჩვენ ყველას გვესმის, რომ მხოლოდ მისი გამარჯვება დააბრუნებს უსაფრთხოებასა და სტაბილურობას ევროპაში. Მოკავშირეები უნდა შეთანხმდნენ უკრაინის შემდგომი სამხედრო მხარდაჭერაზე, მისი ტერიტორიების სრულ გათავისუფლებამდე. დაპირებების გამეორების დრო დასრულდა. წევრობის სამოქმედო გეგმა ამ გაწევრიანების სამოქმედო გეგმის ამოღება არის ძალიან პოზიტიური. Გადადგმული ნაბიჯი და ეს გაამარტივებს უკრაინის გზას ნატოში. Მაგრამ ჩვენ ასევე გვჭირდება ძალიან კაფეო სიგნალი, რომ უკრაინის გაწევრიანება ნატოში მართლაც შესაძლებელია, როცა პირობების შესრულება ამის შესაძლებლობას მოგცემს. უკრაინას აქვს რეალური ალგორითმი, თუ როგორ აპირებს დაახლოებას ნატოსთან. Ამ მხრივ აუცილებელია რეფორმების შეფასება, ამ გზაზე პროგრესის მუდმივი მონიტორინგი, რაც აჩვენებს, რომ ჩვენ სერიოზულები ვართ უკრაინის ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით და მიგვაჩნია, რომ ეს პროცესი დროში უნდა იყოს შეზღუდული. Იმედი მაქვს, რომ ჩვენ ყველანი შევძლებთ ამ საკითხზე კომპრომისის პოვნას. Სამიტზე მიღებული გადაწყვეტილება არნიშნავს იმას, რომ წევრობა რეალობად იქცევა. Რატიფიკაციის ძალიან გრძელი პროცესია, მაგრამ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ხვალდაზე ეგ ვილნიუსმა მიიღოს გადაწყვეტილებები, რომლებიც უკრაინის ნატოში გაწევრიანებას არა თეორიად, არამედ პრაქტიკულ შესაძლებლობად აქცევს. Საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის, მაგრამ სამიტზე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ერთიანობა და ძლიერი გზავნილი უკრაინა. Მე წარმოადგინე პაკეტი ოსლოში, რომელიც მოიცავდა სამ ელემენტს. Ერთი იყო პრაქტიკული მხარდაჭერის პროგრამა უკრაინის ძალებსა და ნატოს ძალებს შორის სრული თავსებადობის უზრუნველ საყოფად. Მეორე ელემენტი იყო ნატო უკრაინის საბჭოს შექმნა და მესამე ელემენტი იყო გაწევრიანების სამოქმედო გეგმის მოთხოვნის მოხსნა, რომელიც უკრაინის წევრობის პროცესს ორსაფეხურიანიდან ერთსაფეხურიანზე გადაიყვანს. Ახლა ჩვენ განვიხილავთ ამ ელემენტებს და ამ პაკეტს და ასევე ვასრულებთ დისკუსიებსა და მოლაპარაკებებს. Ასე რომ ჯერ ნაადრევია კონკრეტული გადაწყვეტილებების გამოცხადება. Ახლა ყველაზე გადაუდებელი ამოცანაა უზრუნველყოს ევროპაში უკრაინის, როგორც სუვერენული და დამოუკიდებელი სახელმწიფოს გამარჯვება, რადგან თუ უკრაინა არ გაიმარჯვებს, მაშინ წევრობის საკითხი საერთოდ არ არის განსახილველი.
Arsebuli informațiit că zustat nahevar saaci ak teritoriaze sadat sxvaldaze chatardeba Vilniusis summiti shextebian ertmanets NATO-s generaluri mdivan Jens Stoltenbergis Turketis prezidenti da Shvedetis premier-ministri meore qualaze saintereso sakitqi Shvedetis NATO-shi gatsavrianeba aris da im shemtkhovashi tu ki raime pozitivuri zura ikneba am temastan dakavshirebit ar gamoritskhaven rom ertobliwi briefingi shesadzlo ჩატარდეს, თუმცა მას შემდეგ, რაც დღეს გავრცელდა რეჯიპ ტაიიპ ერდოღანის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ თურქეთი კარს გაუხსნის შვედეთს, მას შემდეგ, რაც მისი ევროინტეგრაცია დაჩქარდება, აქ ვილნიუსში უკვე ვეღასაუბრობენ, როგორ შეიძლება დასრულდეს ეს სამხრივი შეხვედრა. დღევანდელ ბრიფინგზეც ეს იყო ერთ-ერთი მთავარი თემა. იენს სტოლტენბერგმა აღნიშნა, რომ ის მხარს უჭერს თურქეთის ევროინტეგრაციას. Tumsa ასევე თქვეს, რომ დამატებითი პირობები თურქეთის მხრიდან შვედეთთან დაკავშირებით არის მიუღებელი და იენს სტოლტენბერგმა ხაზგასმით თქვა, რომ შვედეთის ალიანსში გაწევრიანება აბსოლუტურად შესულის ნატოს გეოგრაფიას. Მე მხარს უჭერ თურქეთის ამბიციებს, გახდეს ევროკავშირის წევრი. შვედეთი თვალყურს ადევნებს თურქეთის უსაფრთხოების ლეგიტიმურ შეშფოთებას. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ერთად ვიდგეთ ტერორიზმთან ბრძოლაში, მაგრამ ამავე დროს ასევე მნიშვნელოვანია ყველა მოკავშირის შეშფოთება, რომლებსაც სურთ შვედეთის ალიანსის წევრად ხილვა და რაც შეიძლება მალე, რადგან ეს გააძლიერებს ნატოს და გააძლიერებს ჩვენს თავდაცვით უნარს და მოგცემს შესაძლებლობას დავიცვათ არანაკლებ ბალტიის რეგიონი. Tu უბრალოდ რუკას დააკვირდებით, შვედეთის სრულუფლებიან წევრად ყოფნა ფინეთთან ერთად ნამდვილად ცვლის გეოგრაფიას, ნატოს ყოფნას ამ რეგიონში. Ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ შვედეთი რაც შეიძლება მალე გახდეს წევრი. Რა თქმა უნდა, არ არსებობს გარანტიები, მაგრამ ვფიქრობ, ჯერ კიდევ შესაძლებელია შვედეთის წევრობაზე დადებითი გადაწყვეტილება აქ ვილნიუსში მივიღოთ. Ვფიქრობ, თურქეთსა და შვედეთს შორის მოლაპარაკებები ძალიან კონსტრუქციული იყო. Თურქეთს ჰქონდა გარკვეული პირობები, რომელთა განხორციელებასაც შვედეთი ცდილობდა. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მოთხოვნების სია სრული იყოს და როგორც კი ყველა ეს მოთხოვნა დაკმაყოფილდება, ახალი აღარ იქნება, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში გარკვეული ეჭვი ექნება, შესაძლებელია თუ არა მიზნის მიღწევა. Მე დიდი იმედი მაქვს, სამხრივ შეხვედრაზე გარკვეული ასპექტები გაწევრიანების შესახებ უფრო ნათელი გახდება. Თუკი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული ვილნიუსში უკრაინასთან დაკავშირებით და შვედეთთან, თამამად შეიძლება ითქვეს, რომ ეს სამიტი მართლაც ისტორიული იქნება. ხვალ ასევე არის დაგეგმილი ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ხდომა პარტნიორ ქვეყნებთან, საქართველოსთან, ბოსნია-ჰერცეგოვინასთან და მოლდოვასთან. გამართება ორი ფორმატი: საგარეო საქმეთა მინისტრები შეხვდებიან პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლებს, შემდეგ კი უკვე თავდაცვის მინისტრები და ჩვენს ქვეყანას ვილნიუსში წარმოადგენს საგარეო საქმეთა მინისტრი. ასევე არსებული ინფორმაციით ილია დარჩიაშვილს ექნება სხვადასხვა ორმხრივი შეხვედრებიც. Მადლობა თამარ ნუცუბიძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ucraina ჯერ არ არის მზად ნატოს წევრობისთვის, ამის შესახებ ჯო ბაიდენმა CNN-თან ინტერვიუში განაცხადა. Შტატების პრეზიდენტის თქმით, რუსეთის ომი უკრაინაში უნდა დასრულდეს იქამდე, სანამ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში უკრაინის გაწევრიანებას განიხილავენ. არ მგონია, რომ ნატოში არის ერთსულონება იმასთან დაკავშირებით, შევიდეს თუ არა უკრაინა ნატოს ოჯახში ახლა ამ მომენტში, ომის შუაგულში, აღნიშნა ბაიდენმა. მანამდე კი იენს სტოლტენბერგმა განაცხადა, რომ უკრაინამ ომში უნდა გაიმარჯოს, წინააღმდეგ შემთხვევაში ნატოში შესვლის საკითხი არ განიხილება. Paralelურად გამოცემა ბილდის ცნობით, შტატები და გერმანია ნატოში უკრაინის წევრობას დაბლოკავენ. გამოცემა საკუთარ წყაროზე დაყრდნობით წერს, რომ ალიანსის ზოგიერთ ქვეყანას არ სურს გზა გაუხსნას უკრაინას ნატოსკენ. Რა მოლოდინი შეიძლება ქონდეს საქართველოს ალიანსის ლიდერების შეკრებამდე? Მას შემდეგ, რაც შალვა პაპუაშვილმა ღიაწერილი გამოაქვეყნა, პოლიტიკოსების შეფასებებს აკეთებენ. ცნობისთვის, სპიკერმა ისაუბრა იმ არგუმენტებზე, რომლის მიხედვით საქართველო იმსახურებს ალიანსში გაწევრიანებას. შალვა პაპუაშვილის აზრით, ყველა სკეპტიკოსის არგუმენტი დღეს უკვე გაბათილებულია. დემოკრატიული რეფორმების აუცილებლობაზე საუბრობს ოპოზიცია. ხელისუფლების ოპონენტებს არ აქვთ თვალინდელი დღისგან განსაკუთრებული მოლოდინები და ისინი ამ კონტექსტში მთავრობის პასუხისგებლობაზე საუბრობენ. Საქართველო ნატოს საიმედო პარტნიორია ქართული ოცნების ლიდერების განცხადებით, მათი შეფასებით საქართველო იმსახურებს ალიანსის წევრობას. იმისათვის, რომ ნატოში გაწევრიანების გზაზე ქვეყანამ წინ წაიწიოს, აუცილებელია ორი მთავარი საკითხი.
ori mimartulebit unda mushaobdes kveqana da misi khelisupleba. Es aris demokratiuli reformebi da es aris politikuri survili da neba am khelisuplebisgan chven gasagebi araprs imedi ar gvaqs da molodinebi ar gvaqs am etapze mnishnelovania ro ukrainastan dakavshirebit iknes migebuli zalyan Apio concretului gada cu atilebebi Vilniusis samitze, holo mașem de grad rusului oțneba șeițuleba, medarț unebuliva, sakartveloc, ca aketeps, tauiz gasa ketebel sakme, si misiat siro NATO skide uprometa da uahlu. NATO, tviton, ambopso, bolot, trebuie să canalul pași, sakatom șiacera reprobis canhoțeleba, im criticul i-au subi reprobis canhoțeleba romilic, are sasi tot scot mișloni, misiat siro, cu ekana gata reandes. NATO și, čuen, zalian kartat hada, premier-ministri, arari smicoli, prezidenti, arari smicoli, ta amavetros, NATO zgan visvetro, reprobi art, ardeba, rat, aperhep, sakatos, upro, Dachkarebul, Slas, Cin, Natoske. Sakartvelo aris NATO-s ert-erti qualaze saimedo partneri da aratsar kveqnebs shoris is sakhmtsipo romelsats ert-erti qualaze didi tsvlili sheaqs NATO-s saertshoriso misiebshi chveni kveqan aris strategiul mzatqopnashi gaqevrianebistvis da chven ratkma unda saertshoriso partnerebtan ertat mushaobt rom iqos migebuli is politikuri gadaqvetileba rasats sakartvelo imsakhurebs sakartvelo imsakhurebs namdvilat rom gaxdes evropuli da euroatlantikuli ojakhis tsevri gvesmis rom radikalur opozitsias aqs ertadeti dgis tsesigi gaakritikos sakutari kveqana rogorme daazianus sakutari sakhmtsipo kholod imistvis rom amit ragas politikuri khulebi moipovos chveni gundis da khelisuflebis titoeuli lideris molodini aris rom NATO ძალიან კაფიო პოზიციას დააფიქსირებს საქართველოსთან მიმართებით და ის გზავნილი რომელიც ბუქარესტის სამიტზე იყო გაკეთებული თავის დროზე გაძლიერდება და სამომავლო განვითარების ტრაექტორიას გამოაჩენს ხადად. საქართველო დიდი ხანია მზად არის NATO-სთვის. ეხლა NATO-ს მართებს Vașcatsoba, Gabedul Nabici, Gadadgas, Goniarom, Dres, NATO Sakargi și Sazloba, Tutiton, Gamonahawin, Zalas, Rom Sakartolo Mihon. Tu arată, Gidevert Hachuen, Vart, Zalian Ahlos, Icitcoen, Ertobli, Cuknebit Ardebe, Ertobli, Misev și Monacileot, da Sakartolo și Ecteba, Hotui, Slavici, interese, Vidaisi. Sakartvelos NATO-ში წავრობა პარტიულ პოლიტიკაზე მაღლა უნდა იდგეს. ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარის ღია წერილში უკითხულობთ. შალვა პაპუაშვილი წერს, რომ საქართველო თითქოს შუშის კარს ეჯახება, ვინაიდან NATO-ში საქართველოს წავრობის საწინააღმდეგო არგუმენტებიდან არაფერი დარჩა. სპიკერს წერილში მოყავს 4 არგუმენტი, რომლებიც სკეპტიკოსების მხრიდან საქართველოს წავრობის პროგრესისთვის დაბრკოლების შესაქმნელად გამოითქმებოდა. ის პასუხობს 4 არგუმენტს და მიაჩნია, რომ ყველა წარსულ ეჭვს პასუხი უკვე გაეცა. და საქართველოს მთავრობის ძალისხმევით ან ისტორიული გეოპოლიტიკური ცვლილებების წყალობით უკვე აღარ დარჩა წინააღმდეგობის საფუძველი. Პირველი ნდობასა და ერთგულებას უკავშირდებოდა, მაგრამ საქართველომ ეს გამოცდა ბრწყინვალედ ჩააბარა. Ბოლო 3 ათეულ წელიწადში პარტნიორობა მშვიდობისათვის ინიციატივიდან მოყოლებული საქართველომ ულაპარაკოდ და ამტკიცა ერთგულება ევროატლანტიკური ოჯახის ღირებულებებისა და პოლიტიკის მიმართ და უზარმაზარი სიძნელეებისა და სასიცოცხლო საფრთხეების მიუხედავად არასოდეს გადაუხვევია პროდასავლური კურსიდან. ხოლო თუკი პოლიტიკურ განზომილებას შევხედავთ, საკმარისი იქნება გავიხსენოთ, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ ევროატლანტიკური ინტეგრაცია კონსტიტუციაში შეიტანა, რომელიც მომავალში ადვილად ვეღარ შეიცვლება. ყველაზე უფრო სკეპტიკურად განწყობილი პოლიტიკური ძალის მართლობის პირობებშიც კი. საქართველოს მისწრაფების საწინააღმდეგოდ მეორე კონტრარგუმენტი დემოკრატიის ნაკლებობა შეეხებოდა, რომელსაც ქართული ოცნების ხელისუფლებამ ბოლო 10 წლეულში წარმატებით გაართვა თავი. ყველა ავტორიტეტული საერთაშორისო რეიტინგი ამას თვალსაჩინოდ ადასტურებს. მეტიც, საქართველოს ამჟამად კანონის უზენაესობისა და კარგი მართლობის, ასევე საჯარო სექტორის კეთილ სინდისიერების მხრივ უკეთესი სტანდარტები აქვს, ვიდრე ნატოს წევრ ზოგიერთ ქვეყანას. მესამე, თავდაცვის უნარიანობის ნაკლოვანებებიც გამოსწორდა. ნატოს ყველა წევრი ულაპარაკოდ დაეთანხმებოდა ამ განცხადებას. საქართველოს თავდაცვის ძალები დღეს ბრძოლის უნარიანობით გამოირჩევა და მათი 80%-ზე მეტი საერთაშორისო სამხედრო მისიებშია გამოცდილი. ბოლო კონტრარგუმენტი იყო საქართველოს ნატოში გაწევრიანება რეგიონულ სტაბილურობას ხელშეუწყობდა, თუ პირიქით, უფრო გააღიზიანებდა რუსეთს და მის აგრესიას გამოიწვევდა, რითაც უფრო დააზარალებდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შანსებს. ახლა უკვე დამაჯერებლად შეგვიძლია თქმა,
რომ მხოლოდ გადამწყვეტ პასუხს შეუძლია უკრაინაში რუსეთის აგრესიის მაგვარი უბედურების თავიდან აცილება. მშვიდობისა და სტაბილურობის ერთადერთი სივრცე ისაა, რომელიც დაცულია ნატოს მეხუთე მუხლით. საქართველო, რომ 2008 წელს ნატოს წევრი ყოფილიყო, არ იქნებოდა არც ომი და არც რუსული ოკუპაცია, რომელმაც უფრო გაართულა არა მარტო საქართველოს, არამედ რეგიონული უსაფრთხოების პრობლემები. ვინაიდან ყველა ამ წარსულებს პასუხი გაეცა ან საქართველოს მთავრობის ძალისხმევით, ან ისტორიული გეოპოლიტიკური ცვლილებების წყალობით, უკვე აღარ დარჩა არგუმენტი თუ რატომ არ უნდა მიიღონ საქართველო ნატოში. Თანაინვესტირების ფონდიდან და შპს მტკვარი ჰესიდან პროკურატურის მიერ შესაბამისი სასამართლო განჩინების საფუძველზე უკვე გამოთხოვილია შესაბამისი დოკუმენტაცია და მასალები. განცხადებას ავრცელებს თანაინვესტირების ფონდი, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ადვოკატის განმარტებას გამოეხმაურა. სრულად თანამშრომლობთ პროკურატურასთან, ჩვენი განზრახვა და ინტერესია ხელი შეუწყოთ ობიექტურ გამოძიებას, ვკითხულობთ ფონდის მიერ გავრცელებულ ტექსტში. აქვე აღნიშნულია, რომ მტკვარი ჰესის პროექტის ექსპლუატაციაში გაშვების მომენტისათვის მისი ღირებულება დაახლოებით 100 მილიონით გადააჭარბებს საწყის საპროექტო ღირებულებას. Და პროექტის ღირებულების ამგვარმა ზრდამ ბუნებრივია წარმოშვა შეკითხვები ინვესტორის მხრიდან. Ეს არის თანა ინვესტირების ფონდის ოფიციალური განცხადება. ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენლის თეიმურაზ წიქვაძის განცხადებას გიორგი ბაჩიაშვილის ამერიკელი ადვოკატი პასუხობს. საკუთარ ფეისბუქ გვერდზე ავრცელებს გიორგი ბაჩიაშვილი ტექსტს, სადაც ვკითხულობთ, რომ წიქვაძის პრეტენზიები არ შეესაბამება სიმართლეს. Ნუ მიიღებთ ჩემს სიტყვებს და თავად შეხედეთ საჩივარს, რომელშიც არის დოკუმენტი ამ ყალბი საქმის მთელი წინაპირობის. საწინააღმდეგოდ საერთაშორისო სამართლის 40 წელზე მეტი ხნის პრაქტიკაში ვერ ვიხსენებ, რომ მსგავსი არარსებული მტკიცებულებით ყოფილიყო საქმე წარმოდგენილი. ახლა როდესაც ბიძინა ივანიშვილი ღია დაჩენს თავის პერსონას ამ ბრალდებაში და როდესაც მისი წარმომადგენელი აღიარებს, რომ საქმე მთლიანად მის მიერ არის განპირობებული და არ არის დაფუძნებული რაიმე რეალურ გამოძიებაზე, ეს აბსოლუტურად ხაზს უსვამს მის უკან არსებულ პოლიტიკურ მოტივაციას. ამ ცრუ ბრალდებებით ისინი შორს ვერ წავლენ, ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ სიმართლის გამოსავლენა, დაცხადებს რობერტ ამსტერდამი. Ჩვენ ამ თემას კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით გერმანიის პარლამენტის პრეზიდენტს, შეხვდა შალვა პაპუაშვილი. ახლა ერთობლივი განცხადებები კეთდება და ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ საკანონმდებლო ორგანოს. რესპუბლიკის ბუნდესტაგის პრეზიდენტს ჰერბერ ბასს და მის თანხმებ დელეგაციას. ჩვენთვის დიდი პატივია ქალბატონი ბასის მიღება, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან გერმანიას გამორჩეული როლი ჰქონდა და აქვს ჩვენი ქვეყნის ინსტიტუციურ და სოციალურ ეკონომიკურ გარდაქმნაში. გერმანიის პოლიტიკამ და ხარდაჭერამ კონკრეტული შედეგები მოიტანა. დღეს საქართველო არის სახელმწიფო, რომელმაც უზარმაზარ პროგრესს მიაღწია დემოკრატიული ინსტიტუტების და საზოგადოების მშენებლობაში. აღნიშნულისთვის მადლობას მოახსენებ გერმანიას და მის ხალხს. ჩვენ ასევე მადლიერები ვართ გერმანიის მხრიდან საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ხარდაჭერისთვის. ჩვენი ქვეყნის დღევანდელი სახელმწიფოებრიობა და სუვერენიტეტი გერმანიის და მისი მსგავსი მეგობრების და პარტნიორების დამსახურებაცაა. მოხარულები ვართ, რომ ბოლო პერიოდში გვაქვს ორ ქვეყანას შორის პოლიტიკური დიალოგის გაღმავების აქტიური დინამიკა. გასული წლის დეკემბერში გერმანიის ბუნდესტაგის პრეზიდენტის მოწვევით მე თავად ვიყავი გერმანიაში ვიზიტად. 2023 წლის მარტში გერმანიის საგარეო საქმეთა ფედერალური მინისტრი ანალენა ბერბოკი სტუმრობდა თბილისში. ერთი თვის წინ საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბერლინში ჰქონდა ვიზიტი და დიალოგი გერმანიის კანცლერთან. დღეს კი საქართველოს პარლამენტში გვაქვს ბუნდესტაგის პრეზიდენტის მასპინძლობის პატივი. უმაღლესი დონის ეს ურთიერთშეხვედრები და ვიზიტები არც არის გასაკვირი, იგი ასახავს იმ მჭიდრო ხალხთაშორის ურთიერთობებს, ასევე თანამშრომლობას კულტურის, ეკონომიკის, თავდაცვის, განათლების, ტრანსპორტის, ენერგეტიკის, მეცნიერების და სხვა სფეროებში, რომლებიც საუკუნეების მანძილზე ამდიდებდა და განამტკიცებდა ჩვენს მეგობრობას და პარტნიორობას. გერმანიისა და საქართველოს შორის კავშირები დგას დემოკრატიის და მშვიდობის საერთო ღირებულებებზე. გერმანიას და საქართველოს შორის კავშირები ასევე საერთო მიზნებსა და ინტერესებს ემსახურება. ქართველი და გერმანელი ჯარისკაცები ავღანეთში, მაზარი შარიფის ბაზაზე, წლების მანძილზე ერთმანეთს მხარს უმაგრებდნენ და იბრძოდნენ ამ ფასეულობებისა და ინტერესებისთვის, ევროპის მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის, გერმანიის და საქართველოს მოსახლეობის კეთილდღეობისთვის.
დღეს საქართველო კვლავ ისტორიულ პროცესში იმყოფება. 30 წლის წინ გერმანიამ გადამწყვეტი როლი ითამაშა საერთაშორისო თანამეგობრობაში საქართველოს სრულუფლებიან წევრად დამკვიდრების საქმეში. 30 წლის შემდეგ გერმანიას კვლავ შეუძლია ისტორიული მისიის შესრულება და ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის საქართველოს მინიჭებით ჩვენს ქვეყანაში მშვიდობისა და კეთილდღეობის განმტკიცება. Იმედი გვაქვს, რომ გერმანია იქნება ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაციის მხარდაჭერის პროცესის ლიდერი. შეხვედრაზე სწორედ აღნიშნულ საკითხებზე ჰქონდა საუბარი. დღეს დახვალ გვექნება სხვა შესაძლებლობაც, რომ უფრო დეტალურად განვიხილოთ ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობების დღესდღეობით და საპარლამენტო თანამშრომლობის გაღმავების ხელშეწყობისთვის ჩვენი მოქალაქეების სასარგებლოდ ინიციატივების წარმოწყების მხრივ. Კიდევ ერთხელ მადლობას უხდი ბუნდესტაგის პრეზიდენტს ჩამომბრძანებისთვის. Დარწმუნებული ვარ საქართველოში მისი ვიზიტი საქართველოსა და გერმანიას შორის პარტნიორობის ახალი ეტაპის დასაწყისი იქნება. დიდი მადლობა. Sehr geehrter Herr Präsident, es ist mir eine große Ehre und Freude, heute bei Ihnen in Georgien zu Gast zu sein. Vielen Dank für diesen herzlichen Empfang. Unsere Länder sind in vielen Bereichen enge Partner. Was vielleicht nicht ბატონო თავმჯდომარე, ჩემთვის დიდი პატივია და ძალიან მიხარია დღეს საქართველოში რო ვიმყოფები სტუმრად. დიდი მადლობა ამ გულთან მიღებისათვის. ჩვენ ქვეყნებს ძალიან ბევრ სფეროში ძალიან პარტნიორი ურთიერთობა აქვთ. ჩვენი პარლამენტარები ძალიან მჭიდრო თანამშრომლები ერთმანეთთან. Germanis Bundestagis dakhmareba mravalferovania, magalitsat aghmosavlets partnioris parklebshi, magalitsat GIZ-tan ertat chven vakhortselep svadasva proyekteps da es proyektebi kide intensivuri gakhteba. Berlinshi tanamshromloba gzeldeba chven parlamentis khemzvanelebs shoris. Zalyan ბევრი ძალიან დიდი ხანია რაც გერმანია ახორციელებს საპარლამენტო სტიპენდიის პროგრამას. რუსეთის ომმა უკრაინაში განსაკუთრებული გავლენა იქონია საქართველოსთვის და ეს არის ერთ-ერთი მიზეზი რატომ ჩამოვედი საქართველოში. საქართველოში იციან თუ რა ნიშნავს რუსული აგრესია. ხვალ მე გავემგზავრები ადმინისტრაციულ ხაზთან სამხრეთ ოსეთს, რომელიც სამხრეთ ოსეთთან აკავშირებს ქვეყანას. გასულ წელს საქართველომ ევროკავშირისგან მიიღო ევროკავშირის გაწევრიანების პერსპექტივა. ეს არის ძალიან ნათელი პერსპექტივა საქართველოსთვის, რაც ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მე ეს ჩემთვის ძალიან შთამბეჭდავია, რომ საქართველოს მოსახლეობა თავს ევროპელად თვლის. მაგრამ პრაიდის ფესტივალზე პლის ჩარსლის მცდელობა არ იყო ძალიან კარგი ამბავი. ეს არღვევს შეკრების თავისუფლებას, ეს არღვევს უმცირესობების უფლებებს და ეს უფლებები არის ევროპული ღირებულებების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. აი ამ საკითხს სხვა შეხვედრებშიც დავუბრუნდები. მე ასევე, თუმცა საქართველოს მე ვამხნევებ, რომ გააგრძელოს ეს რეფორმები და განახორციელოს ეს რეფორმები და მე გერმანიის სახელით ვამბობ, რომ ჩვენ გერმანია მხარს უჭერს საქართველოს ევროპულ გზაზე.
Ես Ռոբերտ Դաբերի չարտո საკანონმდებლო ორგანოდან გერმანიის პარლამენტის პრეზიდენტ შეხვდა შალოპაპაშვილი გაკეთდა ერთობლივი განცხადებები. განვაგრძობ ჩვენ გამოშვებას საუბრობდით ბიტკოინების საქმეზე გაგაცანეთ გიორგი ბაჩაშვილის და თანაინვესტირების ფონდის პოზიცია რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის პოზიციას. ფონდის ყოფილი ხელმძღვანელის საქმესთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილის ადვოკატმა განცხადება დილით გაავრცელა თეიმურაზ წინქვაძემ გარემოებებზე საუბრობს მის ინფორმაციით ბიძინა ივანიშვილმა გიორგი ბაჩაშვილის მიერ ბიტკოინების მაინინგთან დაკავშირებული საკითხი მხოლოდ მას შემდეგ შეისწავლა რაც კითხვა გაჩნდა თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელობით მიმდინარე მტკვარი ჰესის პროექტის და თავად ბაჩაშვილის კეთილს ინდისიერების მიმართ. Უფრო კონკრეტულად, მას შემდეგ, რაც მტკვარი ჰესის პროექტის დასრულება დროში გაიწელა, მისი ხარჯი კი დაგეგმილზე 100 მილიონი დოლარით გაიზარდა. ბიძინა ივანიშვილს კითხვები გაუჩნდა, სწორედ ამის შემდეგ დაიწყო ბიტკოინების საკითხის შესწავლა. ამასთან ადვოკატი აბსურდულს უწოდებს ბრალდებებს, თითქოს სამართლებრივი მექანიზმების გამოყენება უკავშირდება გიორგი ბაჩაშვილის პოლიტიკურ შეხედულებებს. 2015 წლის აგვისტოში გიორგი ბაჩიაშვილის მიერ შეთავაზებულ და მის მიერ კონტროლირებად უცხოურ კომპანიას ბანკმა ქართუმ გამოუყო 5 მილიონი ამერიკული დოლარი სესხის ფორმით. ბანკის მიერ გაცემული სესხი იყო საბლანკო, ანუ არაუზრუნველყოფილი, ხოლო მისი სრულად უზრუნველყოფა მოხდა ბიძინა ივანიშვილის პირადი თანხით. შესაბამისად უდავოა, რომ რეალური ინვესტორის მახასიათებელი განსაზღვრელი ყველა ქმედება განხორციელებულია ჩემი მარწმუნებლის მიერ. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ბიზნეს წინადადებიდან გამომდინარე სრული რისკის ამღები და მატარებელი გახლდათ ბატონი ივანიშვილი. პროექტი რომ არ ყოფილიყო მომგებიანი და ეჭქვეშ დამდგარიყო სასესხო ვალდებულების შესრულების საკითხი, ამ შემთხვევაში სწორედ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის პირადი სახსრებიდან მოხდებოდა დავალიანების დაფარვა და არა ბრალდებულის კუთვნილი ქონების ხარჯზე. აღნიშნული კი სრულად შესაძლებელი გახლდათ, ვინაიდან პროექტი იყო უაღრესად რისკიანი და ძალიან მაღალი ალბათობა არსებობდა მასში ინვესტირებული ფულადი სახსრების დაკარგვისა. აქედან გამომდინარე იბადება რიტორიკული კითხვა, თუ ბაჩიაშვილს საკუთარი თავი მიაჩნდა ინვესტორად და რისკის ამღე პირად, რატომ არ მოახდინა თავიდანვე კრედიტის უზრუნველყოფა მის საკუთრებაში არსებული ქონებით. ცხადია, პასუხი მარტივია, იგი წარმოადგენდა არა ინვესტორს, არამედ ახორციელებდა პროექტის ტექნიკურად შესრულების მენეჯმენტს. 2014 წელს საქართველოს თანაინვესტირების ფონდმა ერთ-ერთი ენერგეტიკული პროექტი მტკვარი ჰესის მშენებლობა წამოიწყო. აღნიშნული პროექტი წლების მანძილზე გაჩერებული იყო და 2014 წელს მშენებლობის განახლების მიზნით საქართველოს თანაინვესტირების ფონდმა სრულად შეისყიდა. პროექტის მშენებლობა საქართველოს თანაინვესტირების ფონდი და მისი აღმასრულებელი დირექტორი გიორგი ბაჩიაშვილი ხელმძღვანელობდა, რომელიც ამ პოზიციას 2019 წლის აპრილამდე იკავებდა, ხოლო შემდგომ პერიოდში გახლდათ ფონდის მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე. თავდაპირველი გათვლებით პროექტის ჯამური საინვესტიციო მოცულობა დაახლოებით 131 მილიონ დოლარს შეადგენდა და ჰესი ექსპლუატაციაში ჯერ კიდევ 2020 წელს უნდა შესულიყო, თუმცა საბოლოო ჯამში პროექტის მშენებლობის ღირებულება დაგეგმილთან შედარებით 100 მილიონი დოლარით, დაახლოებით 235 მილიონ დოლარამდე გაიზარდა და ამის მიუხედავად პროექტი დღემდე დასრულებული არ არის. აღნიშნული სავარაუდოდ განპირობებულია ფონდის ხელმძღვანელი პირების მხრიდან, საინვესტიციოდ განკუთვნილი ფულადი თანხების არამიზნობრივი ხარჯვით, მათი გაფლანგვით თუ მითვისებით, რაც საჭიროებს სამართალდამცავი უწყებების მხრიდან შემდგომ დამატებით შესწავლას. ფაქტიურად გამოდის, რომ ასეთი კოლოსალური გადახარჯვის პირობებში მტკვარი ჰესი იქნება ყველაზე ძვირადღირებული მშენებლობა ამ სფეროში. ცხადია, აღნიშნულმა გარემოებებმა გააჩინა ეჭვები პროექტის და ზოგადად ფონდის ხელმძღვანელის გიორგი ბაჩიაშვილის კეთილს ინდისიერების მიმართ. ჩემს მარწმუნებელს ჰქონდა აღნიშნულთან დაკავშირებით კომუნიკაცია ბრალდებულ ბაჩიაშვილთან და განუცხადა კიდეც მას, რომ ჩადენილ ქმედებებზე მოუწევდა პასუხის გაცემა, ისევე როგორც სხვა პირებს, რომლებიც ჩართულნი იყვნენ არა კეთილს ინდისიერ და დანაშაულებრივ საქმიანობაში. აღწერილი ფაქტობრივი გარემოებების გათვალისწინებით ლოგიკურია ჩემი მარწმუნებლის ვარაუდი, რომ გიორგი ბაჩიაშვილმა შესაბამისი ქონება მოიპოვა სწორედ მითვისებული ბიტკოინების რეალიზაციის შედეგად მიღებული ფულადი თანხებით. ასევე შესაძლოა მტკვარი ჰესის მშენებლობის პროცესში მართლსაც წინააღმდეგოდ მითვისებული დიდი ოდენობით ფულადი თანხებით. ხაზი უნდა გაესვას იმ გარემოებას, რომ გიორგი ბაჩიაშვილი ამჟამად გვევლინება საქართველოში მოქმედი ერთ-ერთი კრიპტო პლატფორმის კრიპტო ბირჟის ძირითად ბენეფიციარ მესაკუთრედ, რომელსაც ფლობს სხვადასხვა იურიდიული პირების მეშვეობით. არსებობს ვარაუდი, რომ გიორგი ბაჩიაშვილმა სწორედ მართლსაც წინააღმდეგოდ მითვისებული კრიპტოვალუტის ინვესტირების შედეგად შეძლო ამ ბიზნესის ჩამოყალიბება და მითვისებულ კრიპტოვალუტას იყენებს ბირჟის ყოველდღიური საქმიანობისათვის. ფიქრობ, საზოგადოებას ნათლად განმუმარტეთ ის გარემოებები, საფუძვლები, რის გამოც ბატონი ივანიშვილი იძულებული გახდა, რომ მიემართა სამართალდამცავი ორგანოებისათვის. აქვე მოკლედ შევეხებით ბოლო დღეებში გავრცელებულ აბსურდულ ბრალდებას, რომ თითქოს ჩემი მარწმუნებლის მხრიდან მისი დარღვეული უფლებების დაცვის სამართლებრივი მექანიზმების გამოყენება უკავშირდება ბატონი ბაჩიაშვილის პოლიტიკურ შეხედულებებს. იმ უტყუარი ფაქტობრივი
მიმოცემულობის გათვალისწინებით, რომ ჩემს მარცხმუნებელს ბატონ ბაჩიაშვილთან ჰქონდა მხოლოდ საქმიანი ურთიერთობები და არც ბრალდებული გამოირჩეოდა რაიმე ინტერესით პოლიტიკური შინაარსის მქონე საკითხებისა თუ პროცესების მიმართ. მიმდინარე სისხლის სამართლებრივი დევნის დაკავშირება ბატონი ბაჩიაშვილის პოლიტიკურ შეხედულებებთან არის ყოვლად უსაფუძვლო ბრალდება. Sulhuti s-a gătit ganehina, sunt tarobi schtomaze, mačeri s-au proiectat, romlis mehedut, oncologiuri, diagnoze, spune, hoela, bauș, sahel, tipa, da, pina, sebi, diagnostic, este amcornalo, bișe, s-a zlablaba, s-a gătit ostanerta, turketi, sisraeli, s-a ispantist, amcon, clinike, pșeknebat. Proiectul este liuri buget, da, hlobit, od zdati milioane lari, od schoci, servicii, smim, od ablaci, ne stari bazri, sculam, s-a putut zvolza, uko, șerceule, clinike, administrații, slomi, džanda, s-a ministru, s-a medicină, da, s-a bulebe, pșoris, tanem, șrolo, bișe, s-a hepchol, șekrul, bebe, tvis, bolos, gaform, deba. Oncologiuri diagnozis cone baușobi, sa medicină mă obsahură, mă srogur, sa cartola și se sa zvargarit, ispaneci, Israel, sa da turkeci, sa ce robis mihedut mihedan. Sofliu Samfur Anaši, sfada so clinică ptam condam la parakeba, chat arda și sa va misi pasta culeva, gamu kithovita, ispanetis, Israel, sa turkeci clinică ptam. Este un lucru care s-a cartolat și alternativa de șase zile vlova e knebat, șovlev, tuton și arcion, romel clinica și undat, pașul scurna lova, romel sat, srula dava prin ase. Sașual od samsuharot, sama sam de bașuia, ovec li urat, vin saci roex, ancurna lova, scuada scuati pis, da, sirtulis, da, ce în avire de pasul scurna lova, rom, srul copilat, dava prin asot, anglinica și mativ. Cornaloba, anu 30 milioane maximum, tu lizgan valoba și s-a masivat și cornaloba s-a rupt la dracii de. Tehnicuri detalii bia, dar ce ne limbe, picrob, tu izvolum de, cu care da contracte bulli icneba, da, și s-a masivat, monte nu fi dan, și s-a delevel icneba. Premier-ministrul საქართველოს și Niderlanda Biselchtan, cam sunt și doamna Belișe Hodragamarta, administrația este nobi, ce Hodraza, oricum am neșorit să-l împrăvidam, rău, împrăvidam și-l obistrihste, stric șarță. S-a gătit Hamiliani Hilesi, regle, care bășulma, mai e banc al Goldam, საქართველოს suverenitate, este teritoriul imtilianului, s-a sebe. Evroca și șing, integrație, proces, harde, ce-l spus, va mă băga de ochi, da, mas, mă mol, sacmianul bășit, armata, pe virusura. Dar scurierii au fost adzere, clamșem de clau pierda pe retașiort. Pakisberg și Adreuni s-a cumeze rva pirspatim roba miusages, erti gamartl, da s-a calat cu sa samartlom gada scoate la bătrâns gamuat, da mo samartlom gamartlom holoderti brauda bule, electroșem de rebeli Valeri Gobegișule. Patim roba și Arian, contractorii companiei Grinserus plus directorii Lașa Purțuani, zeme se cuțeleani patim roba miusage. Samit le tau suple bisacote și e pardat filisis, meris garamus dat su s-a calat cu samsa huri suplosis, hopul muad giles, Gheorghi Vahtangașos. Sas Jeligane sa zgrot Green Service plus istanem shomos Devik Ahoidzes da amove kompaniis sakmes mtsarmoebel Beka Murghlias. Sami tseli da 6 tve miesajam shen ekspertis direktors Nugzar Chitiashvilis da amove saeksperto kompaniis eksperts David Tushishvilis. Sami tseliani patimroba shepharda shipus New Metal Designis tsarmoadgenels Lasha Chiritashvilis sakmeshi figurant kidev ert elektroshemdugebel Georgi Gobegishvilis ki 4 tseli tavisuflebis akhota miesaja is ertaderti gamartlebuli piris zma. Sakmes sakhalako sa მარტო 9 თვის განმავლობაში განიხილავდა. Ce înseamnă? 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 Ce înseamnă?
ასე ვთქვათ, ყურადღების გარეშე დატოვა გამოძიებამ, ყურადღების გარეშე დატოვა ასევე სასამართლომ. გამოკვლეული მტკიცებულებიდან გამომდინარე, რაც სასამართლოში იყო, ეს განაჩენი მოსალოდნელი ნამდვილად არ იყო, ვინაიდან არ გამოკვლეულა, არ დადგენილა არცერთი გარემოება, რომლის მიხედვით ვახტანგაშვილს ევალებოდა თითქოს დამატებით რაღაც ექსპერტიზების ჩატარება. ჩვენ რასაც გავაკეთებთ, ჩემს გომინაბიჯი ეს იქნება, რა თქმა უნდა, სამართლებრივი საშუალების გამოყენებით ბრძოლის გაგრძელება და პირველი ნაბიჯი იქნება გასაჩივრება სააპელაციო სასამართლოში. თბილისის საქალაქო სასამართლო ძირითადად და უმთავრეს ნაწილში გაიზიარა ბრალდების მხარის მტკიცებულებები და ბრალდებული 9 პირიდან 8 პირი დამნაშავეცნო, მათ შორის გრინ სერვის პირუსის დირექტორის მიმართ წარდგენილი ბრალდებები სრულად გაიზიარა, ასევე სრულად გაიზიარა მერიის საქალაქო სამსახურის ყოფილი უფროსის მოადგილის მიმართ წარდგენილი ბრალდება სრულ ნაწილში. რაც შეეხება გამამართლებელ განაჩენს ერთი პირის მიმართ, როგორც მოგეხსენებათ, აღნიშნული პირი იყო შემდგომელი ხელოსანი, ის მასთან ერთად მონაწილეობდა შედუღების სამუშაოებში, მისი როლი თავის მასთან შედარებით ნაკლები იყო ამ სამუშაოებთან მიმართებაში, შესაბამისად სასამართლომ ჩათვალა, რომ მისი ბრალეულობა არ დასტურდებოდა. თუმცა, როდესაც ბრალდების მხარე მიიღებს განაჩენის დასაბუთებულ ნაწილს, გაიცნობა ამ ნაწილს და შემდგომ გადაწყვეტილებას ამ ნაწილში განაჩენის გასაჩივრების თაობაზე. საქართველოს უკანონო დაკავებული 6 მოქალაქე რუსმა ოკუპანტებმა გაათავისუფლეს, ისინი სოფელ მეჯვრისხევის მიმდებარე ტერიტორიაზე რამდენიმე დღის წინ აიყვანეს. 6-ივე მამაკაცის ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე იმყოფება. საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებსა და საოკუპაციო ხაზის გასწვრივ განხორციელებულ ყველა დესტრუქციულ ქმედებაზე პასუხისგებლობა ეკისრება საოკუპაციო ძალას, ვკითხულობთ სუსის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. მოვიდნენ რუსი მესაზღვრეები, შეიარაღებულები, ძაღლებით. დაგვაკავეს და წაგვიყვანეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, გრომში. ვიცით, რომ ჩვენ გათავისუფლებაში ჩართული იყო საქართველოს მთავრობა და პარტნიორები. მადლობა, რომ გაგვათავისუფლეთ. წყალდიდობა ოკუპირებულ აფხაზეთში დატვირილია ბიჭვინთა, ლიძავა და გაგრის დიდი ნაწილი. ძლიერი წვიმის გამო დასახლებებში გადაადგილება პარალიზებულია, წყალში დგას საცხოვრებელი სახლები, სკოლები დატვირილია, გზები გათიშულია, ელექტროენერგია. ძლიერმა წვიმამ გამოიწვია არაერთი მეწყერი. სტიქიის გამო ოკუპირებულ რეგიონში შეჩერებულია მატარებლების მოძრაობა. როგორც სოციალურ ქსელებში ადგილობრივ მოსახლეობა წერს, მსგავსი რამ აფხაზეთში 70 წელია არ მომხდარა. თავდაცვის უწყების წარმომადგენლები და მათი ოჯახის წევრები სხვადასხვა შეღავათით ისარგებლებენ. უწყებასთან თანამშრომლობის სურვილი სამკურნალო, სასწავლო, გასართობი, სპორტულ გამაჯანსაღებელი და კულტურულ შემეცნებითი მიმართულებით მომუშავე ორგანიზაციებმა გამოხატეს, გაფორმდა შესაბამისი მემორანდუმებიც. თავდაცვის სამინისტროსთან გაფორმდა რიგი მემორანდუმების, რომლის ფარგლებშიც შეღავათიანი ფასებით ისარგებლებენ როგორც ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები და მათი ოჯახის წევრები, ასევე თავდაცვის სამინისტროს სამოქალაქო შტატზე დანიშნული თანამშრომლები და მათი ოჯახის წევრები. მინდა აღნიშნულ კომპანიებს გადაუხადო მადლობა მხარდაჭერისთვის და თანადგომისთვის. თავდაცვის სამინისტრო აგრძელებს ამ მიმართულებით აქტიურ მუშაობას. მე მიხარია, რომ საქართველოს კულტურის პალატა აქტიურად შეერთვება ჩვენი ჯარისკაცების, მათი ოჯახების, მათი შვილების ამ კულტურული ღონისძიების ორგანიზებაში. დიდი მადლობა თავდაცვის სამინისტროს და ისინი ასე ზრუნავენ ჩვენი ჯარისკაცების, მათი ოჯახების მიმართ. დღეს საფუძველი ჩაეყარა ორ ქვევრ თანამშრომლობას ცეკვის აკადემიას უხეშვილებისა და თავდაცვის სამინისტროს შორის. ფებრიდან ახალი სასწავლო წლიდან გვექნება შესაძლებლობა ჩვენი სახელოვანი სამხედროების შვილებს უმასპინძლოთ ჩვენს აკადემიაში და შევასწავლოთ ქართული ცეკვა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის და კურიერი 6 საათზე. მე ხვალამდე გემშვიდობებით.